ძალიან მიხარია, რომ ჩვენი გამორჩეული რუბრიკის მხოლოდ ქართულის წარმდგენი ჩვენთან ერთად გახდა ქართული წარმოების და ექსპორტის ერთ-ერთი გამორჩეული წარმომადგენელი კომპანია GM Pharma. მე იმედი მაქვს, რომ ქართულ ბაზარზე ამ კომპანიის 20-წლიანი გამოცდილება და წარმოების ხარისხის საერთაშორისო სტანდარტები, როგორც ეს Forbes კვირაში თქვი, გადამდები იქნება ჩვენთვის, BMG-ს გუნდისთვის, რომლისთვისაც განსაკუთრებული პატივია GM Pharma-სთან და მის არაჩვეულებრივ გუნდთან დაპარტნიორება. ეს არის მეცნიერების, ტექნოლოგების, ეკონომისტების, ფინანსისტების გუნდი, რომლებიც 200-ზე მეტი დასახელების ფარმაცევტულ პროდუქტს მედიცინის თითქმის ყველა სფეროსთვის ქმნიან და მათზე კიდევ ბევრ შეიტყობთ ჩვენი მედია პლატფორმებიდან. დღეს კი მოგიყვებით ახალ ბიზნესზე, სრულიად ქართულზე და საუბარია ქართული არაქისის, კარაქის მწარმოებელ კომპანია სნექზე, რომელიც თვის განმავლობაში ტონა კარაქს ყოველგვარი დანამატების გარეშე აწარმოებს საქართველოში. თავდაპირველად მისი შეძენა მხოლოდ ონლაინ იყო შესაძლებელი, ახლა უკვე ერთი თვეა მომხმარებლებს სნექის სპეციალურ მაღაზიაში სტუმრობაც შეუძლიათ და სნექის მაღაზიასაც და წარმოებასაც წარმოების პროცესს ტრადიციულად მხოლოდ ქართულის რუბრიკის შემოქმედი და ავტორი ჩვენ რეპორტიორი სალომე ჭიპაშვილი სტუმრობდა და მადლობა კიდევ ერთხელ GM Pharma-ს და სალომეს და აგერ შეუბერეთ ჩვენი ახალი რუბრიკაც საქმიან დილაში. მხოლოდ ქართულის წარმდგენია GM Pharma, პირველი საერთაშორისო და მულტინაციონალური ფარმაცევტული კორპორაცია საქართველოში. მე ვარ იესე ბატიაშვილი, კომპანია სნექის ერთ-ერთი დამფუძნებელი. იდეა გაჩნდა მაშინ, როდესაც ვარჯიშობდი, ან ხშირად მოვიხმარდი არაქისის კარაქს. უბრალოდ ერთადერთ ხელმისაწვდომი პროდუქტი იყო იმპორტირებული და მუდმივად დეფიციტში იყო. შემდეგ დავიწყეთ მეგობრებთან ერთად მოძიება ქართული ალტერნატივების და აღმოჩნდა, რომ საერთოდ არ იყო ბაზარზე. შემდეგ სახლში ბლენდერში გავაკეთეთ არაქის კარაქი და აღმოჩნდა, რომ ბევრად უფრო გემრიელი იყო ვიდრე იმპორტული ანალოგი. ჩვენი არაქის კარაქის უპირატესობა ალტერნატივებთან შედარებით ის არის, რომ არ შეიცავს არანაირ დანამატს აბსოლუტურად. და ყოველ ჯერზე მომხმარებელთან მიწოდებამდე რამოდენიმე დღით ადრე არის დამზადებული, ანუ არის ყოველ ჯერზე ახალი. ეს უფრო მეტად გემრიელს ხდის ალტერნატივებთან შედარებით, იმპორტულ ალტერნატივებს გულისხმობ და თვითონ კონსისტენციაც განსხვავებული არის, რადგან არ შეიცავს კონსისტენციის შემანარჩუნებელ დანამატებს, რომლებიც საჭირო არის იმ შემთხვევაში, თუ პროდუქტის იმპორტს ვახორციელებთ. დაახლოებით ერთი წელი გავიდა მას შემდეგ, რაც დავიწყეთ წარმოება და თუ მოთხונה იყო ციფრულ არხებში და ასევე სპორტ დარბაზებში, ლოგიკური იქნებოდა, რომ ჩვენი მაღაზიას გაგვეკეთებინა, სადაც უშუალოდ გვექნებოდა კომუნიკაცია ჩვენს მომხმარებელთან შუამავლების გარეშე. დაახლოებით ერთი თვის წინ გავხსენით არაქისის კარაქის მაღაზია. დაახლოებით ერთ წონამდე ვაწარმოებთ თვის განმავლობაში. შეფუთვები მხოლოდ 1 კილოგრამიანი გვქონდა და რადგან მაღაზია გავხსენით, ეხლა დავამატეთ 300 გრამიანი შეფუთვები და ბევრად უფრო დიდი არის მოთხოვნა მცირე შეფუთვებზე, ვიდრე დიდზე, რა თქმა უნდა. პატარა შეფუთვაში 300 გრამი არაქის კარაქი არის მოთავსებული და 15 ლარი ღირს, ხოლო დიდი შეფუთვა კილოგრამიანი 19 ლარი. გაფართოებასაც შეეხება ტესტავთ მაღაზიებში განთავსების შესაძლებლობას, ანუ რამდენად მოთხოვნადი იქნება მაღაზიებში, რამდენად შეუძლებთ რომ შევინარჩუნოთ ის უპირატესობები იმ შემთხვევაში, თუ მაღაზიებში შევიდან, თუ გულისხმობთ დანამატების, აუცილებელი რომ დანამატების გარეშე იყოს ნებისმიერ შემთხვევაში და ყოველ დღიურად შექონდეს ახალი პროდუქტი. თუ ეს არ დაკმაყოფილდება, ან მაღაზიებში განთავსებას ვერ შევძლებთ სამწუხაროდ. რაც შეეხება ექსპორტს, ჯერ ამაზე არ ვფიქრობ საერთოდ, იმიტომ რომ აბსოლუტურად განსხვავებულ მოდელს საჭიროებს ვიდრე ლოკალურ ბაზარზე საქმიანობა. მაგრამ გრძელვადიან პერიოდში, რა თქმა უნდა, არ გამოვიწყოთ. მხოლოდ ქართულის წარმდგენია GM Pharma, პირველი საერთაშორისო და მულტინაციონალური ფარმაცევტული კორპორაცია საქართველოში.